იაკობ გოგებაშვილი 1840-1912 წლები დიდი პედაგოგი ახალი ქართული საბავშვო ლიტერატურის ერთ-ერთი ფუძემდებელი და ქართული საბავშვო ლიტერატურის პირველი კრიტიკოსი იაკობ სიმონიძე გოგებაშვილი დაიბადა 1840 წლის 15 ოქტომბერს სოფელ ვარიანში გორის რაიონში 8 წლის იაკობი მიაბარეს გორის სასულიერო სასწავლებელში ხოლო 1 წლის შემდეგ გადაიყვანეს თბილისის სასულიერო სასწავლებელში რომელიც 1855 წელს დაამთავრა ამის შემდეგ შევიდა თბილისის სასულიერო სასწავლებელში რომელიც დაასრულა 1861 წელს ამავე წელს გაემგზავრა კიევის სასულიერო აკადემიაში სადაც მუყაითად მეცადინეობდა მაგრამ 2 წლის შემდეგ მძიმე ავადმყოფობის გამო დაბრუნდა სამშობლოში იაკობ გოგებაშვილი თბილისის სასულიერო სასწავლებელში ასწავლიდა გეოგრაფიას და არითმეტიკას. მასწავლებლობის გარდა ეწეოდა დიდ საზოგადოებრივ მოღვაწეობას. თანამშრომლობდა ქართულ და რუსულ ჟურნალ-გაზეთებში. წერდა განსაკუთრებით სწავლა აღზრდისა და მშობლიური ენის და ლიტერატურის სწავლების საკითხებზე. იაკობ გოგებაშვილი გარდაიცვალა 1912 წელს. იაკობ გოგებაშვილის ცნობილი სახელმძღვანელო ქართული ანბანი და პირველი საკითხავი წიგნი მოსწავლეთათვის პირველად გამოვიდა 1865 წელს ხოლო 1876 წელს მისი დედა ენა პირველი და მეორე კლასებისათვის რომლის საფუძველზე აგებულია დღევანდელი დედა ენა იაკობ გოგებაშვილი ბევრს წერდა საბუნებისმეტყველო და სააღმზრდელო ხასიათის პატარა მოთხრობებს. მის ნაწერებში განსაკუთრებული ადგილი უკავია ისტორიულ მოთხრობებს.